გორის მუნიციპალიტეტში სასურსათო კალათების გაცემა მიმდინარეობს. ამ ეტაპზე დახმარება 2000-მდე ოჯახმა უკვე მიიღო. როგორია იმ პროდუქტების ჩამონათვალი, რომელიც ადგილობრივმა მერიამ სოციალურად დაუცველი და გაჭირვებული ოჯახებისთვის შეიძინა. 1 კილო მაკარონი, 1 კილო ვერმიშელი, 1 კილო ბრინჯი, 1 კილო შვრიის ფანტელი, 2 ლიტრი ზეთი, 1 შეკრა მარილი, 2 ცალი მარგარინი, 1 ცალი ხორცის კონსერვი, 2 კილო ფქვილი, 1 კილო კარამელი, 3 ცალი ტუალეტის ქაღალდი, 1 ცალი საპონი, 5 კილო კარტოფილი, 1 კილო წონის შოკოლადი, 2 ცალი პოლიეთილენის პარკი. ეს იმ პროდუქტების ჩამონათვალია, რომელიც სოციალურად დაუცველი მოსახლეობის ნაწილმა გორის მუნიციპალიტეტის მერიისგან წინა საახალწლოდ მიიღო. 15 დასახელების პროდუქტით შემდგარი სასურსათო კალათა დაახლოებით 50 ლარით განისაზღვრა. მუნიციპალიტეტის მასშტაბით მერიას 2000 ოჯახისათვის შეძენილი ნობათი საერთო ჯამში 95920 ლარი დაუჯდა. Ну, ახლა მე ვიტყვი ყოველთვე მოგვიტანონ, მაგრამ აი მანამ ეს პანდემია და ეს ხალხი უმუშავრები არიან, აი ჯობია რომ მაინც ერთი თვეში ერთხელ მაინც ცირაუდენი მაინც მოგვიტანონ ხალხს, აი ზოგ პენსია ხელფასი არ აქვს, ზოგ სოციალური არ აქვს და ჭიის ხოვრებაა ძალიან. თვეში ერთხელ რომ მაინც გაგვიწიონ, იმდენი თუ არა, ცოტა მაინც კიდე დახმარება მაინც გავიტანთ როგორმე თავებს იოლათ აბარა. 74 წლის ქალი ვარ და არ გამოხვიდეთ გარეთ, არ გამოხვიდეთ გარეთ და მოვიტანოთ ჩემ. აი ეგეთი მოტანა იყო რომ მოიტანეს. ეგრეთ წოდებულ ნარკოლოგიურში მცხოვრების სოციალურად დაუცველებისაგან განსხვავებით წელს საახალწლოდ დახმარება ვერ მიიღო ყოფილი რძის ფაბრიკის შენობაში მცხოვრებმა უკიდურესად გაჭირვებულმა 11 ოჯახმა. ისინი ხელისუფლებას კითხვით მიმართავენ, რატომ და რა პრინციპით შეარჩიეს ადამიანები, რომლებიც დახმარებას მიიღებდნენ. საპასუხოდ კი მერიაში განაცხადეს, რომ დახმარებების გაცემა ჯერ კიდევ მიმდინარეობს და მათ შეუძლიათ უწყებას მიმართონ. ჩანშანა კიდევ ხო მოგვიტანეს ეს პანდემია რო დაიწყო, მოგვიტანეს რაღაცები, მაგრამ წელს აი აბსოლუტურად არაფერი. ერთი ბოთლი ზეთი რო არის, ის არ მოუტანიათ. ჩვენ სხვა ადამიანები ვართ, სხვებს თუ ეკუთნით, ჩვენ აი სახლი ჩვენ არა, კარი ჩვენ არა, არაფერი ჩვენ არა, არანაირი დახმარება ჩვენ არა და ჩვენ სხვა ცოდონი ვართ. ძალიან მაინტერესებდა ის რომ რატო ჩვენ აი ასეთ პირობებში ვცხოვრობთ, არანაირ ჩვენთვის არაფერი არ არის, აგე შენობასაც ეტყობა რომ მასში ვცხოვრობთ და რატო არ შეიძლებოდა რომ თუნდაც ჩვენ აი რამდენი ოჯახი ვართ, სულ 11 ოჯახი ვართ და დაგხმარებოდნენ იმ პროდუქტში. სასურსათო კალათები მიიღეს გორის მუნიციპალიტეტის საბავშვო ბაღების აღსაზრდელებმაც. მას შემდეგ, რაც ქვეყანაში პანდემია დაიწყო და სკოლამდელი საამზრდელო დაწესებულებები დაიხურა, საბავშვო ბაღების სააგენტო აღნიშნულ აქციას ყოველთვიურად აწყობს. დეკემბრის თვეში 9 პროდუქტით დაკომპლექტებული კალათა 5800 პატარამ მიიღო, რაც ადგილობრივ ბიუჯეტს 215000 ლარი დაუჯდა. პროდუქტების ჩამონათვალი კი ასეთია: 20 კვერცხი, 2 კილო ბრინჯი, 1 კილო წიწიბურა, 2 კილო მაკარონი, 2 კილო შაქარი, 1 კილო კარამელი, 1 კილო ორცხობილა, 200 გრამი კარაქი, 2 კილო შესქელებული რძე. პანდემიის პირობებში გორის მუნიციპალიტეტის მერია უკიდურესად გაჭირვებულებზე სასურსათო დახმარების გაცემას, როგორც საკუთარი ბიუჯეტიდან, ასევე ბიზნესის ხელშეწყობით განაგრძობს.